Eu vou adotar da área, eu vou deixar o... Ah, em cima disso, deixa eu ver acima disso. Alguém tá no chão. Olha aqui. Eu tenho raça de cara aqui no chão, eu tenho cada um. Oi, იმიტომ გესვის პოსტელოებს, პოსტელოები, ოჯახს, რომ პოსტელოები ძლიერები არიან, მაგრამ ისრიან და მეურნე არიან. ძლიერები არიან პოსტელოები და ჩვენ მოხდა ეს პატოვიჩული. მე ერთი ერთზე ვერ გავუკაჩავ. ჩემი ოჯახი პოსტელოებს ერთი ერთზე ვერ მოუგებს. ერთი